როგორ ვიმოგზაუროთ საზღვარგარეთ იაფად? ყველას გაინტერესებს ეს კითხვა. დიახ, ეს კითხვა, რომელზეც პასუხი ალბათ ძალიან ბევრს გვინდა რომ კონდეს უკვე პასუხი და მოგზაურობის ბუმი ალბათ დამეთანხმებით პანდემიის შემდეგ კიდევ უფრო მეტად შეინიშნება და დაიწყოთ, თანაც ახლოვდება არდადეგები, შეულებები, სოფლიოში ძალიან ბევრი ადგილის მონახულება შესაძლებელი. მთავარია ვიცოდე და სწორად დავგეგმოთ ეს ყველაფერი. ჩვენ და სტუმრად არის სოფო დარბაიძე, რომელსგანაც გავიგებთ ყველა დავსვათ ყველა იმ კითხვას, რომელზე პასუხიც თქვენ უნდა გაინტერესებდეთ, ვინც ახლა გეგმავთ თუ სად მოგზაურობთ და რა თავარია ბიუჯეტურად. გილამშვიდობის. გამარჯობა. მადლობა რომ ხარ ჩვენთან ერთად პირველ რიგში და დავიწყოთ თავიდან. სუ თავიდან გამოვყოთ. ხო, აი, როგორ ჯობია ზოგადად დამოუკიდებლად დავიწყო ამაზე ზრუნვა და ფიქრი, თუ მივაკითხო რომელიმე სააგენტოს, რომ დავგეგმო ისეთი მოგზაურობა, როგორც მთელი წელი ვოცნებობ და სურვილი. ზოგადად თუ პირველად მივემგზავრებით, პირველი მოგზაურობა დაკავშირებული ხარ გარკვეულ სტრესთან, ის გამო ძალიან მნიშვნელოვანია. პირველი არა, მე მგონი ყველა მოგზაურობა, აი, რომ ემზადები უკვე რაღაცა ისე ხარ და. იდე ძალიან მნიშვნელოვანია, როცა შენი პასუხისგებლობა მარტო შენი პირადინი ბია რომელთაც უნდა გაემგზავრო და სხვა ყველაფერი მნიშვნელოვანი უკვე სხვაზე არის მინდობილი. ეს ძალიან დიდ გავლენას ახდენს ხოლმე საბოლოო ჯამში და განსაკუთრებითია. კი, ძალიან დიდი კომფორტია, თუმცა თანხებიც შეიძლება სხვა იყოს. შესაძლოა, მაგრამ შესაძლოა პირიქითაც მოხდეს. ამიტომ გააჩნია არის ყველაზე სწორი პასუხი, გააჩნია სად მივდივარ, გააჩნია როდის მივდივარ და გააჩნია რამდენი ხნით ადრე გეგმავთ ამ ყველაფერს. ესე იგი, ესე პირდაპირ არ შეგვიძლია გადაჭრით თქვათ, რომ შესაძლოა თანხები უფრო მეტი. ხო, მეტყვი, მე როგორც ის ტურისტულმა შეიძლება უფრო იაფად დაგისვას, ბოდიში ეს ჟარგონი უნდა ვიხმარო, კონკრეტული სასტუმროს თანხა, ან თუნდაც თვითფრინავის ბილეთის უფრო მარტივად უგიძებნოს. ბიუჯეტით საქართველოს არსებული კონკურენციიდან გამომდინარე, უნდა თუ არ უნდა თუწევთ ამ ადამიანებს რო ისეთი შეთავაზება გააკეთონ, რომ მგზავრმა მაქსიმალურად ვეღარ შეძლოს იმაზე უკეთეს შეთავაზების მიღება, თუნდაც თავისი ძალებით ან სხვა რაიმე საშუალებებით. კი ბატონო. საშუალებებით. ესე რა ხო, ეგ დეტალი ძალიან მნიშვნელოვანია და გააჩნია კიდე როგორ პაკეტს ყიდულობთ, მაგალითად არის შეკრული პაკეტები, რომელსაც უბრალოდ ფიზიკურად ჩვენით ვერ დავგეგმავთ. ესეთი მიმართულებებია ეგვიპტის მიმართულება, ანტალიის რეგიონი, ხშირ შემთხვევაში ემირატების ბოლო პერიოდი დაგვემატა, რომელსაც თუ ჩვენი ძალებით დავგეგმავთ, შეცნობა იქნება ყველა შემთხვევაში, იმიტომ რომ ასოდეს ვერ დავსვათ იმის მიმსგავსებულ ფას, რასაც მაგალითად შესაბამისი ადამიანები შემოგთავაზებენ და ხო, ეგ ტურაგენტები. ტურაგენტები. იცი რა, ხანდახან შეკრულ პაკეტებს ასე რომ ვთქვათ, თვითონ მოხარებლები არ უყურებენ ეს კეთილად, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ ყველა სურს რომ თვითონ დაგეგმოს თავისი მიმართულება, ასე ვთქვათ, თვითონ დაგეგმოს სასტუმრო, აირჩიოს ავიაკომპანია, რითიც ჩაფრინდება და ასე შემდეგ. აი ამ შემთხვევაში რა რეკომენდაცია გექნებათ? კი, ნამდვილად არიან ადამიანები, რომელსაც მთელი ეს დაგეგმის პროცესი ანიჭებს მთელ სიამოვნებას და მათთვის პირველ რიგში ესეთი ჩაომექნებოდა, რომ ყურადღებით შეარჩიონ ქალაქი და ქვეყანა, სადაც მიემგზავრებიან. ბოლო პერიოდი იყო მაგალითად შემთხვევები, როდესაც ახალი მიმართულებები დაგვემატა, როგორიც იყო კოპენჰაგენი და იაფი ბილეთებიდან გამომდინარე, ბევრმა ადამიანმა ისე მიიღო ყიდვის გადაწყვეტილება, რომ არც შეუხედავს მაგალითად როგორი ეკონომიკური მდგომარეობაა ქვეყანაში. და საბოლოო ჯამში იაფი მოგზაურობა საბოლოოდ გამოუვიდა ძალიან ძვირადღირებულ რებული. ამიტომ ეს შეფასება რამდენად ქვეყანა ემთხოვა ჩვენ შესაძლებლობებს ფინანსურ ზამ მნიშვნელოვანი არის. ეს ფენის ბილეთი იმდენად მომხიბრელი იყო, რომ რეალურად იმ ის ადამიანებს ვერ გავეცანეთ, ასე ვთქვათ, კოპენჰაგენის ფასებს, უცბად აღმოჩნდით ცოტა გაცვლებულები. საკმაოდ ძვირი ქვეყანა, საკმაოდ ძვირი ქალაქია, თუმცა ნამდვილად ღირს ნახვათ. რა თქმა უნდა, და პანდემიის მერე მსგავსი მიმართულებები გახდა იტალიაც, იმიტომ რომ მთელი ეს ადამიანები, რომლებიც წლების განმავლობაში ვეღარ მოგზაურობდნენ, ერთიანად მიაწყდნენ და მოთხოვნამ განაპირობა ის რომ ძალიან ფასი მაღალი იყო და სხვათა შორის ქართველებმა ესეთ გამოსავალს მიუმართეთ, ადგილზე აღმოვაჩინეთ ადამიანები, ემიგრანტები, რომლებიც დაბალ შედარებით დაბალ ფასად განთავსებებს ყიდიან და ძალიან კარგი, ასე ვთქვათ, საშუალება მოგვეცა იმის, რომ კი, დაბალფასად შედარებით სასტუმროებისგან. თან მნიშვნელოვანია ის, რომ სასტუმროს არჩევისას აუცილებლად მით უმეტეს იმგზავრმა, რომელიც პირველად მოგზაურობს, უნდა გაითვალისწინოს, რომ იქ რაღაც დამალული დამატებით ხარჯებია, როგორც ა შეიძლება დასუფთავების გადასახადი, ესევე ხა ევროპის ძალიან ბევრ ქვეყანას აქვს მწვანე გადასახადი, ესე ვთქვათ, ეკოლოგიაზე მზრუნვის ამბავში და რაც უფრო მაღალი კატეგორიის სასტუმროში მივდივართ, სამწუხაროდ შესაბამისად ეს გადასახადები უფრო და უფრო მატულობს. ამიტომ ამას არ ექცემენ ხოლმე ყურადღებას, მაგალითად ემირატებთან მიმართებაში ძალიან დიდი არის სიტი ტაქსი,
Da, sabulojam shimere adgilze syurprizebi khdebat khome. Asebe khshiria khome, rodesats ragatsas archevshenit, booking ikneba tu sva sashualeba. Chemi gamostilebt ra chemi zetkhva ro Italiashi. Fotoze fantastiuri nomeri iqo, chavedi da roshevedi, satsomi davta pirdapir, ese momdgari, anu zalyan patara nomeri iqo da. Zalyan mishlovani ari ro erti ros dabali kategoriis sastumroebs aqt, eseti tsudi ambavi ro sheidzleba ganzrakh moqvatqvon, anu ubralod adamianeba vinses shetavazeba Ես մարդլը բունեբրիվա դարիցոդն են ստորատ մագալիթատ ոտախեպիս կատեգորիաշի չասմա իմ պոտուեպիս դա ես էց խշիրատ խտեպա խոմերով ունեբլի է տխտեպա ես էց հաղացերությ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  միտու պրովատ զվիրեպտ, յու խետավոտի միսող էդուլովտ թուարը։ Ամիտո չվենի ռեկոմենդացիա ուղթիս արիս խոլմերով, մով էրիտոտը դղեշի ասջել նուգադավամոցմեպտ, թան չվեն, չվենի մեկովրեպի ոջախիս Ես ուտքոյատ ամասակ էթեպ են դա, այս ավտոմատուրը դա ազույրեպս, չու են թույսած դա, իմ ադամիան է միստուսը սույնցի գիվ է պերիոծ է պիքրով են գամգզավորեպաս, այս էր ավիակոնպանի է, իսկ հասակ ուտրեպիտրոց Հատկան դաբալ բյուջետի են մոգզավորովազով սավորովտ, առասեզոնս է մոգզավորովը դա մետախորը թալբատրով սակմալ բյուջետ ուրյա, թում սար ամդենը դգասցեմ թամիս ռեկոմենդացի ես, մագալ հետ իմքոտ մեմ շիգապրենի սատաց ձալիան ծխելա Մեզ ոգադատ ձելս խոպխոմ է սամնացի լատ մաղալի սեզոնի դաբալի դա առասեզոնի, առասեզոնս է զոգադատ առասոյս առավիս առուրջ է, մաղալի թատ պրինցիպշի ձան իսետի ինդիվիդուալուր է, թու ադամի Եգյու էխա հասաց գանսակ ուտրեպիտ ապտխիլ եպխով մեր ադամիան էպս, արի եմիրատ էպշի արձավիտներ մագալիթատ մայիսի դան օպտոմբր ամդ էմիտ, որով պակտոմբրիվա չեն ոպեպի դան վերգավոլ են դա, հատքվանությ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  բեր գավիտես նոմրի դանդա, կամոտիստում խոլում մուկսարովաշի, իսկան բևրի կվեղան ասետի, դա բևրի ադգիլի ալբատ։ Իկ, բոլով էրի ոչի սամծուխարոտ ուրագենտ էբից այն բորոտաց հարգեպլով են խոմ է, ադամիանեմիս արձոտնի Երդ կոնպիրմացի աշիտապի ենարշի արգետիան էրդի բիլետի սախիտ իսետ բիլետ սրոմելսաց հապուս կատեջտոմա։ Մագալիթատ թուկութայիս դան մի ուպրին ավ աբուդաբիշի դան մեր մալեշի չավուպրին դեպիտ ռոմելից արիս Մալդիվեպիս Սադաբալ բյուջետի անի պրեն է բիտցարգելով, նիշնովան է գավիտվալիստին ատրոս չէ իզլ է բարաղացուլ է բիտք կոնդես, ռոգոս թարիղեպիս ասև է սահատովիս դա սաստումրոս դաջավշնիսաս կարգիատում Հեկոմենդիր է բուլի դաբլ բյուջեցի ալբատ մայինց կիպրոսի, գանսակ ուտրեպիտ ախալգազրդեպիս թույստը, գանսակ ուտրեպիտ... Իսի արա սատաց արձխելա իկ բյուջետ ուրից հարարիս, ամբիտով դրոցա բյուջետ ուրզև սավուրով դգարգով կոմպրոմիսև սեսրատքանում դա գուլիս խմոպս, վերույթ գոդիրով ավուտ անլատ իսի արա Ամ պերիոչի դա չողլ բրիվատ խողկ իրորի ռեիսեպի էգիպտիս միմարդությությությությում, համիտո թուշավադար էպտ էգիպտ էս էմիրատ էս հատքանում դա ույպրոսի բերադուկ էթեսի արջովանին։ Դ
დაახლოებით ბიუჯეტით, რა თქმა უნდა, საშუალოდ რა ბიუჯეტში შეგვიძლია რომ მაგალითად ერთი კვირა გავატაროთ კვიპროსს? ზოგადად, როდესაც დაბალფასზე გვაქვს პრეტენზია, მნიშვნელოვანი არის რომ მარტივი მოქნილები ვიყოთ პერიოდებში და ჩვენ კი არ მოვერგოთ, პროსტორეთ ავიაკომპანია კი არ მოვირგოთ, ჩვენ მოვერგოთ ავიაკომპანიის შეთავაზებებს. თუ ამის ფუფუნება გვაქვს, რომ მაგალითად ლავირება გქონდეს თვის განმავლობაში რომელიმე ერთი კვირის, მაგ შემთხვევაში შეიძლება 1000-დან 1500 ლარამდე ბიუჯეტში დავგეგმოთ მოგზაურობა კვიპროსში ამ ეტაპზე. თუმცა ის ადამიანები, რომლებმაც თადარიგი დაიჭირეს და უშუალოდ ორი თვის წინ, ბევრად უფრო კარგი შეთავაზებები მიიღეს, ბევრად უფრო ბიუჯეტი. მაგრამ მაინც გააჩნია ავიაკომპანიას, რადგანაც თადარიგი დაჭერილი მქონდა, როცა იტალიაში მივდიოდი, 8 თვით ადრე და გავუქმდა ფრენები. ხო, ეგეც ამიშნოვანია. ეს კომპანია მის გააკეთა და მაგრამ ერთი ძალიან ისეთი ხრიკი არის, რომელიც ვფიქრობ, რომ შეიძლება ადამიანებმა არ იციან, მაგალითისთვის რომ თქვა, შეიძლება აპრილის პერიოდი არის ნაკლებად სეზონი რაღაც მიმართულებაზე, მაგრამ ერთი წლით ადრე მე თუ ვიყიდი აპრილის ფრენას, ძალიან დიდი ალბათობა 95% არსებობს იმისი, რომ ავიაკომპანია შეცვლის საათს, რაც საშუალებას მომცემს 30 დღით სრულიად უფასოდ წინ გადავწიო ანუ სეზონზე. Da ეს არის ხომ ძალიან კარგი ხრიკი და ისეთი ადამიანებისთვის, ვისაც ახლა მაგალითად 100 და 200 ლარი არ აქვს რაღაც დიდებათა წარმოდგენილი, მაგალითად ურჩევდი რომ წელს უკვე დაიჭიროს თადარიგი მარტი, აპრილი, მაისის პერიოდზე შეიძინოს და მერე სასურველ თარიღებს მოარგოს ნებისმიერ იმფრენას, რომელიც მისთვის მისაღებია. პრინციპში ძირითადად ასე ხდება, ხო? ჩვენ ტურისტული კომპანიები ძალიან კარგად ვიყენებთ ამ ფრენიერი მოცემულობას. კი ბატონო. ალბათ ჩანთის ჩალაგება არის ერთ-ერთი რიტუალი გამგზავრებამდე, თუმცა ყოველას გოგოებს ერთად უფრო მეტად გვინდა რომ ბევრი რამ წავიღო, თუმცა ალბათ არის ის ნივთები, რაც აუცილებლად ჭირდება. ხო, შეგვიძლია ვიკამათოთ ბატონო ამ საკითხზე. კი, გვინდა რომ ბევრი რამ წავიღოთ, მაგრამ ხანდახან არის ისე რომ მართლა ბევრი რამ მეგვაქვს, მაგრამ მნიშვნელოვანი რაღაცები გრჩება. რა არის ის მნიშვნელოვანი, რაც აუცილებლად გჭირდება ნებისმიერ მოგზაურობაში? აი, კიდე ბარგი არის ხომ ისეთი შეცდომა, რომ პირველ მოგზაურობაში განსაკუთრებით გონიათ, რომ ყველაფერი მთელი გარდერობი ჭირდებათ. ამ დროს საერთოდ არ არის საჭირო და ხშირ შემთხვევაში საერთოდ უმეტეს ნაწილს ვერ ვიყენებთ ხოლმე. ასე. ერთადერთი რაც ვფიქრობ, რომ აუცილებლად ყველა ადამიანს უნდა კონდეს და რაც ტექნიკას ეხება, ეს არის მაგალითად ადაპტერები, სხვადასხვა ქვეყანაში არის სხვადასხვა ნაირი საჭირო და მნიშვნელოვანია რომ კონდეს. მეორე, ეს მე მგონია რის გარეშეც ერთდღიან მოგზაურობაში არ უნდა წავიდეთ, ეს არის power bank-ი და სამუხტი საშუალება, იმიტომ რომ მნიშვნელოვანი არის მოგზაურობის დროს უცხო ქვეყანაში და ქალაქში, რომ გამუდმებით იყო კონტაქტზე, კი, გარე სამყაროსთან და ამისი ერთადერთი საშუალება ზუსტად არის power bank-ი. ასევე ვიტყოდი ინტერნეტს, რომელიც ბოლო პერიოდი ძალიან ბევრი ალტერნატივა არსებობს, უკვე და აღარ არის საჭირო ეს ფიზიკური სიმების შეძენა და წვალება და შენ თვითონ რომ გამოეთიშო სამყაროს და ძალკე რაღაც სხვა სიმი კონტესტა. კი ბატონო, თუმცა მანდაც რაღაცა გამოცდილება მომცა რომ კონკრეტული აპლიკაციებით მარტივად ვიწერაქ, მაგრამ ადგილზე ბევრ პრობლემას წავაწყდი და აი სხვათაშორის არსებობს მაგის გამოსავალიც და არსებობს კომპანიები, რომლებიც გთავაზობენ თუ ვერ გამოვიყენებთ დაბრუნებას. ესე რომ თუ ვიცით რომელი გამოვიყენოთ, ბევრად უფრო უსაფრთხოა მაგნაწილშიც. ასევე გვეხმარებიან მაგალითად ონლაინაც ლაივში ვირეკავენ და აკეთებენ იმას, რომ მაგალითად ჩაგვირთონ და გაგვიაქტიურონ. ესე რომ ხო, ეს არის. მე რა შეიძლება ხა მზის პერიოდს და მზიან პერიოდს, რა თქმა უნდა, თავის მოვლის საშუალებები და მზის განდამცავი საშუალებები ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ და ელემენტარული ალბათ ისწამლები, რაც შეიძლება უცბად დაგჭირდეს ან რა თქმა უნდა, იმის მიხედვით ჩვენ რა საჭიროებები გვაქვს. მე მაგალითად საერთოდ მედიკამენტებს არ ვიყენებ და ჩემ ჩანთაში ვერ ნახოთ. კი ბატონო. თუმცა სხვებს ყოველთვის ურჩევ ხოლმე რომ გქონდეთ, კი. მადლობა, ძალიან დიდი. ის გადაგვჩენია ჩანთა ჩავალაგოთ და დავგეგმოთ ჩვენი აგვისტო.